გამარჯვებით, ეს არის კომპიუტერის არქიტექტურის მეორე სერია. ამ სერიებში პირველად გადავხედავთ რა გამოგვშვა წინა ვიდეოგაკვეთილში და შემდეგ გვაუხსნის სამ ნაწილს, რომელიც არის მყარი დისკი ან SSD, კვების ბლოკი და ასევე ვიდეოკარტა, რომელიც თან არ მაქვს, მაგრამ განახლებით სურათებს. რა გიხსნით თუ რას აკეთებს? პირველ რიგში დავიწყოთ ძველი გამოტოვებული ინფორმაციის ახსნით. გამომრჩა დედაპლატის ზომების ახსნა და თერმული ბასტა. და ეს ორი რას ნიშნავს? დედაპლატა გვხვდება სხვადასხვა ზომებით, რომელიც იზომება ტიპი ATX ATX-ზე, ასე ვთქვათ. როგორც ხედავთ, აქ გვხვდება სტანდარტული ATX-ი, მიკრო ATX-ი, მინი ნანო და პიკო ATX-ი, რომ ნანო და ნანოდან უკვე ქვემოთ თითქმის აღარ გვხვდება ხშირ გამოყენებაში. უფრო ბიუჯეტურ ბილდებში, ანუ კომპიუტერებში გვხვდება მინი ATX-ი და მიკრო ATX-ი. სტანდარტ ATX-ი იშვიათია, როდესაც IAP-იან, ესე ვთქვათ, კომპიუტერს ვაწყობთ, რადგან შედარებით ძვირიჯდება. ამის გარდა ასევე გვხვდება extended ATX-ი, რომელიც უნდა იყოს, კი ბატონო, აი აქ არის. ეს არის ATX-ისგან განსხვავებით, ოდნავ სხვა ფორმა აქვს. არის აუცილებელი ჰორიზონტალურად იყოს უფრო დიდი, შეიძლება ვერტიკალურად ან ჰორიზონტალურად იყოს დიდი. ანუ ATX-ის შემდეგ ოდნავ დიდი ან განსხვავებული ფორმა თუ აქვს დედაპლატას, მას ეწოდება extended ATX. ეს არის დედაპლატის ზომები. დედაპლატის ზომებს ვითვალისწინებთ მაშინ, როდესაც გვჭირდება, რომ кейსში ჩაეტიოს დედაპლატა. თუ გვაქვს ATX-ის кейსი, დიდ ყურადღებას ამას არ მივაქცევთ, რადგან ATX-დან ქვემოთ ნებისმიერი დედაპლატა ჩაეტევა. მაგრამ თუ გვაქვს პატარა кейსი, რომელიც გათვლილი არის მიკრო ATX-ზე, მაგ შემთხვევაში ATX დედაპლატა რო ვიყიდოთ, უკვე აღარ ჩაეტევა. ამიტომ ეს უნდა გათვალისწინებული ქონდეს მაგ დროს. ხოლო რას ნიშნავს თერმოპასტა? თერმოპასტა არის თერმული კონტაქტორი, რომელსაც გადააქვს სიცხე პროცესორიდან კულერამდე. ანუ პროცესორი, როგორც მოგხსენებათ, დაფარულია მეტალით. განახლებით ახლა. როგორც ხედავთ, აი ეს არის მეტალი. აი ეს. შეიძლება იცოდეთ, რომ მეტალს აქვს ბოჭკოები, რომელიც სრულიად სწორი არ არის, როგორც მაგალითისთვის მინა. როგორც ვთქვათ, მიკროსკოპის ქვეშ ჩანს, როგორი ბოჭკოები აქვს მეტალს. სიცხე, რომ პროცესორიდან კულერამდე გადავიდეს, აუცილებელია, რაც შეიძლება მეტი ზედაპირი ეხებოდეს ერთმანეთს. და ვინაიდან ბოჭკოები ერთმანეთისგან დაშორებულია მეტალებში, თერმოპასტა ამ ბოჭკოებს ავსებს, რაც რა თქმა უნდა ზდის პროცესორის და კულერის ამ ზედაპირების შეხების, ასე ვთქვათ, ოდენობას და უფრო ადვილად აგრილებს ამ პროცესორს. სხვადასხვა ტიპის თერმოპასტები არსებობს. უმეტესად კულერებს თავისი თერმოპასტა მოყვება. ეს თერმოპასტა რო გამოიყენოთ, არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, მაგრამ თუ გვაქვს მაღალი ხარისხის თერმოპასტა და ძლიერ, ესე ვთქვათ, კომპიუტერს ვაწყობთ, რომელიც შეიძლება გადახურდეს, ხარისხსაც აქვს რაღაც მნიშვნელობა, ამიტომ მაგალითად ეს ერთი საუკეთესო, ჩემი აზრით, თერმოპასტებში არის Thermal Grizzly. აი ეს თერმოპასტა, რომელსაც შედარებით უკეთესი შედეგი აქვს პროცესორის გაგრილებაში, თუნდაც რამოდენიმე გრადუსი იყოს ეს. რა თქმა უნდა, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, ამიტომ გავაგრძელებ და გადავიდეთ ახლა იმ ნაწილებზე, რომელიც არა გვიხსნია აქამდე. პირველ რიგში დავიწყოთ მეხსიერებით, ანუ მყარი დისკი ან SSD. რითი განსხვავდება? ყველაზე დიდი განსხვავება, რა თქმა უნდა, არის არქიტექტურა. რეალურად მყარ დისკში გვხვდება აი ესეთი რკინის მეტალის დისკები, არა რკინის, მეტალის დისკები, რომელიც შიგნ ტრიალებს და მაგნიტი წერს და შლის ინფორმაციას ამ დისკზე. ეს რა თქმა უნდა პატარა დისკია, რომელიც ამ ზომის მყარ დისკებში გვხვდება, ლეპტოპის მყარ დისკებში. მაგრამ დიდი განსხვავება არ არის აქაც, უბრალოდ ორჯერ დიდი დისკი არის მსგავსი აქ. ზოგან ისეც ხვდება, რომ რამოდენიმე ფენაზე არის დალაგებული რამოდენიმე დისკი ესე და ორი ან სამ მაგნიტს იყენებენ, რომ მეხსიერება დიდი იყოს, ესე ვთქვათ. მაგრამ ეს უკვე იშვიათად და იშვიათად ხდება, რადგან თითო დისკი მაღალ და მაღალ მეხსიერებიანია.
ეგანის მექანიკური დისკია და მოძრაობით იწერება და იშლება ინფორმაცია, გვაქვს ხმაური, მეტი ელექტროენერგია ჭირდება და ასე შემდეგ. ხოლო SSD-ზე გვაქვს უბრალოდ ჩიპები, როგორც თუნდაც ფლეშკაზე. აი დაშლილ SSD-ში შეგინდა აქვს ჩიპები. თითო ჩიპი შეიცავს რაღაც მეხსიერებას და ერთად უკვე ქმნის მთლიანი SSD-ის მეხსიერებას. მაგ გახსნილ მოგ სურათი. აქ გვეუბნება რა პლუსები აქვს ორივეს. მაგალითად, მყარი დისკები, რადგან შედარებით ძველი ტექნოლოგია ცოტათი ნელია, იეფად გვხვდება ეს მეხსიერებები და ბევრად დიდი მოცულობის მეხსიერებებიც აქვს. ხოლო SSD განსხვავებით მყარი დისკისგან ბევრად სწრაფია და ნაკლებ ელექტროენერგიას მოიხმარს. ასევე ხმაც არ აქვს, იმიტომ რომ მოძრავი ნაწილები არ აქვს. ამის გარდა SSD უკვე ნელ-ნელა ეწევა მყარ დისკს მეხსიერებებში. ხვდება როგორც არის მაგალითის 4 ტერაბაიტიანი SSD-ები. აქამდე წლები არ ქონდა მსგავსი მეხსიერების ჩიპები. დროთა განმავლობაში მყარ დისკებს თითქმის უმეტესად SSD-ები ჩაანაცვლებს, ვინაიდან ეწევა ფასითაც, ანუ დაბლა იწევს ფასი SSD-ს და ასევე სისწრაფე ძალიან და ძალიან უსწრებს უკვე მყარ დისკს. ამის გარდა გვაქვს ჰიბრიდები, რომელიც არის მყარი დისკი და SSD ერთად. ესეთი ჰიბრიდები თითქმის SSD-ის სისწრაფეზე მუშაობენ, ვინაიდან SSD-ს იყენებს როგორც ქეშს, ანუ დროებით მეხსიერებას, და მყარ დისკზე ნელა იწერება იმ ქეშიდან ეგ ინფორმაცია და იკითხება. მაგრამ რა თქმა უნდა, ნამდვილ SSD-ის სისწრაფეს არ შეედარება. კიდევ ერთი პლუსი აქვს მყარ დისკს ჰიბრიდს და ეს არის მაგალითად SSD რო გადაიწვას, ინფორმაცია დაკარგულია და ვერ აღვადგენთ. ხოლო მყარი დისკის რაიმე ჩიპი რო გადაიწვას, ინფორმაცია შენახული იქნება. თუნდაც ჰიბრიდის ესე ვთქვათ SSD გადაიწვას, მყარ დისკზე ეგ ინფორმაცია მაინც შენახული იქნება და აღდგენა შესაძლებელი იქნება. ეს არის პლუსები და მინუსები მყარი დისკის. მაგრამ ახლა ახსნი საერთოდ რას წარმოადგენს ეს. კომპიუტერში როცა გვხვდება C და D დისკი, აი ესენი. ესენი არის უბრალოდ მეხსიერება კომპიუტერში, რომელიც დაყოფილია მყარი დისკიდან ან SSD-დან. მაგალითად მე ვაქვს C დისკი, SSD და D და E დისკი. D დისკიც მყარი დისკია და E დისკიც მყარი დისკია, ანუ 1 ტერაბაიტიანი და 500 გიგაბაიტიანი. ანუ მაქვს 2 ცალი მსგავსი მყარი დისკი და 1 ცალი მსგავსი 250 გიგაბაიტიანი, 220 გიგაბაიტიანი მყარი დისკი SSD. ანუ SSD-სთან ერთად ჯობია რომ მყარი დისკიც გქონდეს, რადგან უფრო იაფი დაგიჭდებათ. ყველაზე კარგი ვარიანტი Windows-ი ჯობია ჩავწეროთ SSD-ზე, რადგან სწრაფად იმუშავებს კომპიუტერი, ხოლო დანარჩენი ინფორმაცია, თამაშები და ისეთი პროგრამები, რასაც ნაკლებად ვიყენებთ მყარ დისკზე. ანუ RAM-ისგან განსხვავებით ეს მეხსიერება იმით განსხვავდება, რომ ეს არ არის დროებითი. შეგვიძლია მექანიკურად ჩავწეროთ და წავშალოთ ხელით შიგნით ნებისმიერი ფაილი. რა თქმა უნდა, სისტემურ ფაილები არ არის, ხოლო RAM-ზე ავტომატურად ხდება ეს პროცესი და ელექტროენერგია როგორც კი ითიშება, ნულდება ეგ ინფორმაცია, ანუ იშლება სუმთელი. კვების ბლოკი. კვების ბლოკი, ასე ვთქვათ, პირველ რიგში წარმოადგენს ელექტროწყაროს კომპიუტერისთვის. იგი იღებს თუ ევროპაში ვართ 220 ვოლტიან ელექტროენერგიას კაბელით პირდაპირ. შემდეგ ანაწილებს ამ ელექტროენერგიას დაბალ ვოლტებად კომპიუტერის სხვადასხვა ნაწილებისთვის. მაგალითად, ეს არის დედაპლატის ელექტროენერგია, ეს ხდება აქ პირდაპირ. აი ესე, რომელიც ამარაგებს ელექტროენერგიას მთლიან დედაპლატას პროცესორის გარდა. პროცესორისთვის გვაქვს ცალკე 4 ან 8 პინიანი შესაძლებლობები. თუ ძლიერ დიდი ელექტროენერგიას მოიხმარს პროცესორი, 8-იანია ხოლმე, თუ ნაკლები 4-იანი. აი აქ ერთდება ეს 4-იანი. შეიძლება ვახედოთ. აი აქ 4-იანი. ესე. რომ გავიგოთ რა მხრიდან ერთდება, აი აქ აქვს პინი და აი აქ აქვს აქ გამოწეული ცოტათი და მაგის მიხედვით უნდა მაგის მიმართულებით ვაერთებთ. ანუ დედაპლატაზე ეს მხოლოდ ეს ორია საჭირო შეერთეს, პროცესორის ელექტრონიკა და თან დედაპლატის. დედაპლატა აწვდის რა თქმა უნდა PCI Express, რომელშიც ვიდეო კარტა ჭდება ელექტროენერგიას და სხვა დანარჩენ პორტებსაც. მაგალითისთვის, თუ გვინდა რომ SSD-ს მივაწოდოთ ელექტროენერგია, ჩვენ აქ გვაქვს SATA ელექტროენერგიის კაბელი, მსგავსი. ეს გრძელი, რომელიც არის ორივე SATA ქვია, SATA პირველი არის SATA ელექტროენერგიისთვის და SATA ინფორმაციისთვის. გრძელი, რომელიც არის იმაში ერთდება ეს ელექტროენერგიისთვის. ერთი პატარა იქ ჩამოწეული აქვს, შეიძლება ესე ჩამოწეული და მსგავსი აქაც აქვს შიგნით ჩაწეული.
და მას მაგმიმართულებით ერთდება პირდაპირ. აი ეს. ეხლა მოვიტან SATA კაბელს, რომელიც ერთდება უკვე ინფორმაცია თვითონ დედაბლატაზე. ერთნაირი შესაძლებლები აქვს. აქ და აი აქ ციფლები. აი როგორც ხედავთ, ეს არის უბრალოდ SATA კაბელი. იგივე ტიპის შესაძლებლები აქვს. შეგვიძლია პირდაპირ შევაერთოთ ესე. ერთი მხარე და მეორე მხარე პირდაპირ დედაპლატაზე. Я вот она мне შემდეგ კომპიუტერს ჩავსავთ ელექტრონიკით რომ მომარაგდება, ყველაფერი თუ შეერთებულია. ამუშავდება მეხსიერებად, სადაც ყო Windows ჩავწერ და კომპიუტერი ჩაერთებ. მაგრამ ამის გარდა მეორე სხვა რაღაცაც გვჭირდება, ამიტომ გავგზავნოთ ამ ყველაფერს ახსნა. როგორც დაინახავდით, კვების ბლოკს ასევე აქვს Molex შესაძლებელი 4 ცალი, რომელიც თანამედროვე ნაწილებში თითქმის აღარ გამოიყენება და გვხვდება ადაპტერები, რომელიც იყენებს Molex შესაძლებელს და გარდა იქნება თუნდაც მსგავს SATA შესაძლებლად ან სხვა ელექტროენერგიის შესაძლებლად. როგორც არის ვიდეო კარტებისთვის და ასე შემდეგ. და ხსენებაზე, ვიდეო კარტებზე გადავიდეთ. ანუ საფუძველი უკვე ახსენეთ ამ ყველა ნაწილის, ანუ რა საკეთებს, რა დანიშნულება აქვს. და ახლა უკვე ვიდეო კარტა ამას გადავალაგებ. შემოკლებით GPU, ანუ ვიდეო კარტა graphics processor unit. მის დანიშნულება არის მხოლოდ ერთი რაღაც. რომ გამოიტანოს პიქსელები ეკრანზე. ანუ სხვა ნაწილები, კომპიუტერის სხვა ნაწილები დამუშავებულ ინფორმაციას უგზავნიან ვიდეო კარტას. რის შემდეგაც ვიდეო კარტა კიდევ უფრო ამუშავებს ამ ინფორმაციას თარგმნის ეკრანისთვის, ანუ რა ადგილზე რა პიქსელი გამოჩნდეს და უგზავნის ეკრანს. და ჩვენ მაგალითად მაუსს რომ მარცხნიდან მარჯვნივ ვატარებთ, ეს მუშავდება პროცესორის მიერ. შემდეგ ეს პროცესორი უგზავნის ამ ყველაფერს. Ну, ჯერ RAM-ში ინახება ეს ინფორმაცია, RAM-დან პროცესორში იგზავნება. შემდეგ პროცესორიდან უკვე ვიდეო კარტაში, რომ ვიდეო კარტამ გამოუგზავნოს ეკრანს, თუ რა უნდა მოხდეს შემდეგ. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მილისამებში ხდება და დაგვიანება არ არის, ნაკლებად არის. ამის გარდა ვიდეო კარტას არ აქვს მარტო ეს პროცესორი, რაც ამ ინფორმაციას ამუშავებს და აგზავნის, ასე ხდება მეხსიერება. როგორც მოგეხსენებათ, ნებისმიერ ინფორმაციას კომპიუტერში აქვს მეხსიერება, რაც იზომება კილობაიტი, მეგაბაიტი და სხვა ერთეულებით. ნებისმიერი პიქსელის ინფორმაცია, ამას ჭირდება მეხსიერება. ამიტომ ვინაიდან მაგალითისთვის მე ვიყენებ Full HD რეზოლუციის ეკრანს, Full HD, ასე ვთქვათ, რეზოლუციაში შედის 2 მილიონ პიქსელს, 2 მილიონ პიქსელს ხდება. ერთ შეხედვით შეიძლება დაბალ მეხსიერება იყოს ერთი ფრეიმი, ანუ ერთი კადრი, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ კომპიუტერი მუშაობს საშუალოდ 60 Hz-ზე, ანუ 60 კადრი წამში, ეს უკვე არც ისე დაბალი ციფრი აღარ არის. ანუ 1 GB საშუალოდ დღეისთვის მინიმალურია საშუალო სისწრაფის კომპიუტერი გქონდეს. ვიდეო კარტას ასევე აქვს, რა თქმა უნდა, პორტები. აი ესენია მაგალითისთვის ვიდეო კარტის პორტები. VGA და DVI შედარებით მოძველებული პორტებია. მიუხედავად იმისა, რომ DVI პირველი იყო, რომ პირველი პორტი იყო, რომელიც გამოვიდა, VGA-ზე მაღალი ხარისხი აქვს. მაგრამ დღეს უკვე გვხვდება თითქმის ყოველთვის HDMI ან Display პორტები. HDMI-ს აქვს არა მარტო ვიდეო მხარდაჭერა, როგორც DVI-ს ან VGA-ს, ასევე ხმის მხარდაჭერაც. ანუ ხმასაც აგზავნის ეკრანისკენ და ეკრანს თუ აქვს მხარდაჭერა, ასე ვთქვათ, სპიკერების, ეკრანიდან შეგვიძლია ხმა გავიღოთ ამ კაბელის მეშვეობით, მაგრამ არა DVI-ს ან VGA-ს. ხოლო Display პორტი ბევრად მაღალ რეზოლუციას, ბევრად მაღალი რეზოლუცია აქვს Display პორტს, ანუ ბევრად უკეთესი ხარისხი აქვს და latency, ანუ ნაკლები დაგვიანება კადრების გაგზავნის დროს. როგორც პროცესორი, რა თქმა უნდა, GPU-ც თითქმის არ განსხვავდება პროცესორისგან, უბრალოდ სხვა დანიშნულება აქვს. იგი მუშაობს სიხშირეზე, ჰერცებზე, ანუ რაც უფრო მაღალია clock speed-ი, ანუ მისი სიხშირე, მით უფრო სწრაფია ვიდეო კარტაც. ანუ ვიდეო კარტას განისაზღვრება clock speed-ით, ანუ სიხშირით და მეხსიერებით. ორივე თუ გაქვს მაღალი, ეს ვიდეო კარტა უკვე არის ძლიერი. ძველ სტანდარტულ ვიდეო კარტებს არ ჭირდება დამატებითი ელექტროენერგია. მაგრამ ახალ ვიდეო კარტებს უკვე
მეტი ელექტროენერგია ჭირდება და მსგავს შესართებლები აქვს. ზოგჯერ 6-იანი დარბიანი, ზოგჯერ 2-იანი დარბიანი, ზოგჯერ უბრალოდ 6-იანი და ასე შემდეგ. რომ მეტი ელექტროენერგია მიეწოდოს, რომ უკეთესად იმუშაოს საერთოდ ვიდეო კარტა. ეს არის PCI Express პინები 16 ძალიანი, რომელიც ჭდება როგორც თქვი უკვე. აი აქ ლურჩი PCI Express slot-ს ეძახიან ამას. ვიდეო კარტა აქ ჭდება, აქ მოტეხილი აქვს ბრეკეტი. ეს კეტავს ამ სლოტით დედაპლატას აწვდის ინფორმაციას ვიდეო კარტა და პირიქით და ასევე დედაპლატა აწვდის ვიდეო კარტის ელექტროენერგიასაც. და როგორც უკვე აქამდე აღხსენე, თუ ვიდეო კარტას დამატებით ელექტროენერგია ჭირდება, კვების ბლოკიდან ვაერთებთ PCI Express-ის პინებს. დღეს ის სულ ეს იყო. თუ რაიმე კითხვა აქვს დააკომენტარეთ და თუ რაიმე გამორჩა როგორც წინა ვიდეო გაკვეთილში, შემდეგ ვიდეო გაკვეთილში ავხსნი. მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.